მიხეილ სააკაშვილის მხარდასაჭერ აქციას, რომელიც დღეს 6:00-ზე თბილისში გაიმართება, სამცხე-ჯავახეთიდანაც უერთდებიან. 500-მდე ადამიანი თმანქანების კოლონა ახალციხიდან უკვე დაიძრა. Როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალციხის ოფისში ქვეუბნებიან, მათ რამდენიმე დღით ადრე მიაწოდეს აქციაზე წამსვლელთა მსურველებს ინფორმაცია, რომ პარტიის ადგილობრივი ოფისებისთვის მიემართათ. პარტიის წევრი დავით ახალკაცი ქვეუბნება, რომ ტრანსპორტის და საკვების უზრუნველყოფის ორგანიზება მათ არ გაუკეთებიათ და ყველამ საკუთარი ხარჯი ჯები გაიღო. ჩემი საკუთარი მანქანით და ჩემი შვილიც მოდის მისი საკუთარი მანქანით. ჩემი ძმაც მოდის მისი საკუთარი მანქანით. მე მაგალითად სიცოცხლის ბოლოს წვეთამდე ვიზრუნებ, რომ მიშა გამოვიდეს გარეთ. წინასწარი კამპანია, ესე რომ ვთქვათ, გქონდა 2 დღით ადრე გადავეცით და გავაფრთხილეთ მოსახლეობა, რომ მიემართათ რეგიონალური ოფისებისთვის, ვისაც სურვილი ქონდათ, რომ წამოსულიყვნენ აქციაზე თავიანთი სურვილით, რა თქმა უნდა. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი 1 ოქტომბერს თბილისში დააკავეს. ის მე-14 დღეა ციხეში შიმშილობს.